Asta are suc, gamza de bule. Asta pe care vrea tare bule, simte bine. Dar burbule e ta uite tehnică, ca te-l pilari ta. Și de ben, ce mi-o araudit? Silist, guargilas, trotils, am pe suhle nebe. Am ismișurovit, a pe kevin, a ese timin. Da, trilevit, a pe kevin, teritoriul, e scola pe zi. Mășurebien, da. Aca, am asta, nahlo, mahlo, și aris sasaplauebi, arcianis arcavit, halis, satave, nagebu, baromel, mogușales, da, mogin gries, da, a ese sasuale bebit, scola pe zi, guartile, scola pe zi, guiohribin, da. Scola pe zi. Sasaplauebi, sadar, sadar. Ai, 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 ai. Apet care bise dega tu ara udop tram oca ba sa sa plau, xoi, nangreves. Ai tico, ai sar cauți cali de pauza, nu ai mar, ai arhiat, da. Ai se cumze da dio da gatilele, arhi suga gui puce, suga gui nat gures, saia tu tau usa shulu, xla care nte presa cu ana. Da tu tau cu ana, tiki de visiaris zime metale bi, da binzure bolia ca uroba, ro saia tu taram cil de ba este cali, ro imi tu maro. Ცოცავი ბომბია, ამათი მუშაობა ჩვენთვის არის ცოცავი ბომბი, ცოცავი ბომბი შემოვიდა, არ MG კი არა, ცოცავი ბომბია შემოსული ჩვენ ტერიტორიაზე. ამ ტერიტორიას უპირებენ აფეთქებას, ხო? კი, აი გამზადებულია წერანაც გადავიღეთ კადრები, აი გამზადებულია ეს სასაფეთქებლათა, სადაც სასაფეთქებლათა. ეს ამოცებული რო არის, ხო გადაიფიქრეს? ხო, არა, გადაფიქრებული არის, ჩაყრილია, შეგნებულა თორე ამის ამოღება, არაფერი არ არის. და ეს სასაფლაო, ხო? სასაფლაოები არის აღმოჩენილი, ეს ტერიტორია სულ არის ეს სასაფლაოები. და აი ესე გუფეთქებენ ჩვენ წინაპრებს. Da, asaul îți lebi sucan, batxorobel xalas, da sau cunebis, batxorobel xalas, ai să gui pete kebero, am eu gon, ocro, cu dar să sarut o ebe nara persa, persa să gui pete kebe. Aș cu dar să gua ca cum sune bada, aș cum xalas. Ai da da, da uite da, are un lucru, are un lucru, la peri masaj. Asta e un des, da, ațerin. Am chel la simți drețeș, da, uțeria tru. Garibuli da să chleba copilăți, da. Tu garibuli da să chleba ei cu ratua, șigit. Aris, nasahlare biaris, dresat se tova, sasa plove biar, zel cartul e nazi, am obecdili aris, am tu pruli, kwebze da e mierze. Tu garibuli, raundu da am chel la cidru da să chleba să. Raundu. Mușaul din ocroze, ocros, bopoviti, როგორც წინაპრების განვიცი გადმოცემით დასაქმებულები და აი ეს დღესდღეობით აი საფეთქებით და ღია გადახსნით. ჟურნალობის ხარჯებს თქვენი შემოსავლებით ანაზღაურებთ თუ სახელმწიფო გიფაროთ? სახელმწიფო ვიღა გიფარებს? არა, პირველში როცა სააკაშვილის დროს იყო ბოლო იმაში. Ну, იმის მეუღლის ჩამოყალიბდეს კიბოსის. ისეთი და გვეხმარდა. იქება რა მე ოპერაცია გამოკეთ ალბეთ. და დღესდღეობით? დღესდღეობით. დღესდღეობით საკუთარი ფული, კაცო. მოგცეს მითხარამე კიდე. ჰა? გასაყიდი და ხჩარამე. რა მახეს? რადის გასაყიდი მაკავრა მე კიდე სახლი. კი სახლი და ჩაუდობა. ბაღები ძილითადად ეს იმდე შემოსავალს გვაძლევდა რომ მაგას. ანუ იყენებდით ხო ამ ადგილს? რა თქმა უნდა, კაცო, იყენებდით კი არა, იმდე შემოსავალი ქონდა რომ ძალიან კარგი. საყიდელი გვიტყვია, დასაცმელი. შენ ხარი, აი ესეთი რაღაცები, დანარჩენი პროდუქტი ჩვენა გასაყიდი ქონდა და რა თქმა უნდა. და ახლა გამოუსადეგარია, ხო? კი, კაცო, რა თქმა უნდა, მაშინ და ეხლა არაფერი არ არის. თუ გაუარეს და ყველაფერი. აქედან მოდიოდა ესე იგი? აი სწალი მოდიოდა, ესე სარწყავი წყალი დაწყავდა ასე და აქვს განადგურებული არის არხი. ეთქობა თუ რა ხი არის განადგურებული და დალშე იქით ჩანს ყველაფერი. Ну, а я сакшу დაგვინადგურეს. ფაქტობრივად რა გასარგებია თავისთან და დაგვაცმობინეს აი ამ წყლის გამო დაგვაცმობინეს მთელი სახნავი სამარგული მიწები ერთი 5 გექტარი 6 გექტარი უცხოა აი ამ წყლით. Да მოყვა მართლა სერიოზული მოსავალი სერიოზული. А, შეხეთ ამ ხელა ხები და ისინი დააწოლეს, შეგნებულად წაგვართვეს, შეგნებულად. Дро თვით თონ იყინებენ ციანიდესთვის იქ ჭირდება, რომ წყალის მინარევი და ეს გააკეთო. ეს გვირაბი არის, რო იტყვიან ანტიკვა რა, მოყოლებული წინაპრებიდან, წინაპრებმა დაიწყეს საქმეშობა, მერე წინაპრებიდან მიტოვებული იყო დაეპატრონენ კომუნისტები და აი ამ გზით პოულობდნენ კომუნისტები მადანს იმუშაო. თვითონაც აი ესე იმუშაო, რა ესე გააკეთონ, არ არის პრობლემა. ოღონდ აი ეს გადახსნილია ფეთქებები და გადახსნილი რომ მუშაობდი, ძალიან ცუდი არის რა, ჯანმრთელობაზე ძალიან საშიში. აი ესეთი მეთოდები თუ მუშაობს.
Ai țiani de are, sau variante de țara, sau să iei cetoane gagate. Mă gândeam, ai să zi, am dat greu, ăla pe s-a greu. Vin mihti da, vin mi s-a licenzia, ai să cola tu să mie, ce zgamot zieba, mie, dai cu gamot zieba. Ai tu șeiți le vedea tu, ai teritoriul, s-a dat 10 km și nu s-a hlubat scorus, licenzii zgațeme o țiani de da scorul. Da, cocu da mușeai bine. Ai să te gândești, ai că da sunt mult, ai ceagui de satavi, dublă de astriez, da, des dublă, au erat cu alini cu alini, și și în sunoros. Așa da, dacă pe sept, în Armenia, gamo de zadă, eu nu știu de orgă, stic, nu știu, gamo ce neba e cu sol. Miliardobit hăzguis pobi, miliardobit, da, ufleba aragua, rugleh mai jos, da, gamo e renus, da, zamtari gada gos, ce în arguin, da, sa kmeba, da, helpa se baru, tu, ce în element al curăță, tu te zbiți. Am dreșivat, mă uitam, mă gândeam, da, tu pe aguliara, mă cundau, de andeunile, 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 de ai sat sau ide, visi numar, tu a gadau xio, pas pe sirt scolia rogor sau ide, am deni ome biada, am deni cartueli gat cand rogor miva tu a mat sa plau biada, scrieni ubrat, cu dars gevecte, cu dars devemalu, mitzole bude, sat sau ide.